Ცდილობთ რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ, ვინც არ უნდა იყოს ეს. Რა პრობლემაც არ უნდა ქონდეს. როგორ ფიქრობთ თქვენ დახმარებას აღშემთხვევაში? საკმარის. როგორ ფიქრობთ ტენდერს გამოაცხადებთ ბიუჯეტიდან თანხას გამოყოფთ თუ რას დააკეთებთ? თუ კაცრავად შეიძლება. ეს ხომ უნდა დამიწყოთ, არა დევნა, გითხარით გასაგებია. არა, დამირება გაეცით და როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას, ეს მაინტერესებს. თქვენ სახელი და გვარი რომ გიწოდოთ? შალვა ვარ აღნიაშვილი. აღნიაშვილი. თუ გითხარით. Გიბირდებით რომ ვიცოდეთ რომ ეს პიროვნება მოვიდა ჩვენ სოფელში და გვაგვაცნო რომ დაგეხბარა. ერთიანას მოგზანდობა ახლა წარმოამდგენელი და დაგეხბარა. ზუსტადაც უნდა დაგველა. ამიტომ ვარ აქ ამოსულო დაგეხმაროთ და ნებისმიერი პრობლემა მოვის. ასე დღეში ვარ გაჭირვებული. იძულებული გავხდი. მაგრამ ვიხდი რომ პიროვნების აღარ წყალი აღარ წნევა რომ გიხდები.